მეგობრებო, დღეს პოლიტიკაში შემოვიდა ლევან ვასაძე. ჩვენ ამ მოვლენას დაუთმოთ მოალში მეტ ყურადღებას, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ვასაძის შემოსვლამ ერთი სასარგებლო გაკვეთილი ჩაუტარა, საშუალება მომცა სასარგებლო გაკვეთილი ჩამეტარებინა ტევე პირველისთვის. როგორც იცით, ტევე პირველში არის ყველაზე უვიცი ხალხი ქართული ტელევიზიების ისტორიაში, მე ვიტყოდი, მე გულისხმობ არა ტექნიკურ სტაბს, მათ შემოავლეს ჩემი თავი, არამედ ფორმულაშიც მარა ხო, არამედ დებილ ჟურნალისტებს, რომლებიც გასაგებია, რომ ძალიან არასწორი სამოქალაქო პოზიცია აქვთ, მაგრამ ეს კიდევ არაფერი არ არის, უბრალოდ არიან ოროსნები, კლასიკური ოროსნები, გაუნათლებლები რა. ხო. მათ დადეს ესეთი ნიუსი. გაშალეს ეს ამბავი, ლევან ვასაძის ამბავი, მოგვითხრეს და დაანონსეს, რომ აი ერთ საათში იქნება ვასაძის პრესკონფერენცია, სადაც სავარაუდოდ ისაუბრეს ვასაძის სადაც სავარაუდოდ ის ისაუბრებს პოლიტიკაში შემოსვლაზე და დაწერეს ვასაძის ბიოგრაფია ისაუბრეს და დაწერეს ესეთი რაღაცა. გარდა ამისა, ლევან ვასაძეს კავშირი აქვს რუს ბიზნესმენთან, დუგინთან, რასაც არც თავად მალავს. ცნობილია რუსეთისანვე მისი დამოკიდებულება. ხო, ნუ დუგინი არ არის სავალდებულო, რომ იცოდეთ, მაგრამ ვინც ამ თემაზე მუშაობს, ის ჟურნალისტი, რა თქმა უნდა, იცნობდეს ფილოსოფოს დუგინს, რომელიც არ არის მარტო ფილოსოფოსი, ანუ პოლიტიკური გავლენაც აქვს და შეიძლება გაზუიადებულია მისი პოლიტიკური გავლენა, რა თქმა უნდა, თემიაზეც გაზუიადებულია. თუ არ ვცდები, რომელიღაც ბრიტანულ არხზე იყო და ეგეთი ჰედლაინით, რომ პუტინის თავიო რა. არა, ეგრე არ არის. ეგრე არ არის, საერთოდ არ არის, უბრალოდ ხო, პოპ კულტურაში ესე ვიცით, რომ რუსეთში ერთ-ერთი decision maker-ი კი არის, opinion maker-ი, opinion maker-ი შეიძლება არის და ჭკვიანი კაცია, ეს არის უგანათლებულესი ადამიანი, რომელმაც ფილოსოფია არამც თუ იცის, არამედ ეს რომ საუბრობს ქმნადობაშია. ხო, ფილოსოფიის ქმნადობაში, არამხოლოდ ინტერპრეტირებაში და ასე შემდეგ რა და ხო, ნუ საინტერესო გეოპოლიტიკის ფილოსოფია, მისი მოგონილი, მე მგონი მოგონილი არა, მაგრამ მისი განვითარებული, ხო, ეგ იმის შმიტის თეორია ძალიან რომელიც რომელიც შემდეგ გადაათამაშა სახმელეთო და საზღვაო მართლობების ინტერპრეტაციები და ახალი პოლიტიკური თეზისი, რომელიც მე ესე არ მომწონს, მაგრამ სხვა ლუგისა გენიალური ლექციები კინოზე, ტარანტინოზე, ჰაიდეგერზე, ფილოსოფიაზე, კი, საინტერესო და ძალიან საინტერესო ადამიანი. მაგალითად, მე ყველაზე მეტად მომწონს რომეო და ჯულიეტას და რომანტიკული სიყვარულის, ანუ ამორული გრძნობის თანამედროვე თარგმანი აქვს. სპეციფიური დამოკიდებულება აქვს ქალებთან სხვა ჩვენს, ამაზეც აქვს ლექციები. კი, კიდე აქვს ძალიან საინტერესო ის, რატო არის რუსეთის კულტურული იდენტობის ნაწილი არაყი, კი არა, სასმელი. მაგასაც კარგად. მე მარტო მაგის გამო მომწონს, სადაც არყის და რუსიერის კორელაციაზე ლაპარაკობს და ამბობს, რომ ერთ-ერთი გამაყუჩებელი იმისა, რომ რუსი ხალხი არ აბუნტდეს და ახალი რევოლუცია არ მოაწყოს, არის ის, რომ ის უნდა იყოს თვალი და იყოს ზეპირებული. ჰა? არ რაც მაგ თქო. არა, საქართველოს პოზიციები ახლა ტრიერდია, მაგრამ იმპერიალისტია და რა უნდა ხო? შეცვალა, შეცვალა. ბიჭო, რა გვინდა ეს პოლიტკორექტულობა? იმპერიალისტია და მარა რას ნიშნავს? ხოლე დუგინზე მარადონას პოზიციებიც ყველაფერი შეიძლება დაეწერა თო ალქიმიკოსი, შეიძლება გრუსნეული, რუს უფროსი. ხო, ყველაფერი შეიძლება დაეწერა გარდა ბიზნესმენის. და მოხდა საოცარი რა. მე რომ პოსტი დავწერე, მე დავწერე პოსტი, რომ ეს ტევებიური რომ გაუდათლებები ჯგრობა მაგ ხო ნათქვამი უკვე ой საკურველება ჩაასწორეს. აი ხანდახან ასეთი დაჯის მეთოდიკა. გარდა ამისა, ლევან ვასაძის კავშირი აქვს რუსეთის პოლიტიკის იდეოლოგთან, დუგინთან. მე და ვინ მიხვდა რომ ეგ შეესწორებინა? არა, შუაშია დავწერე. ხო, პირდაპირ დაეწერა იდეოლოგთან. პოლიტიკის იდეოლოგთან. რუსეთის პოლიტიკის ეგეც არ არის გამართლება. ვაფშე ცოტა არეულია. ეგ კაცი არის პირველ რიგში ფილოსოფოსი. ფილოსოფოსი. მე რა თქმა უნდა, პოლიტიკის ფილოსოფი. მე რა თქმა უნდა, არც ერთ ჟურნალისტს არ მოუთხოვ, რომ ზოგადად იცოდეს, რას ნიშნავს ფილოსოფოსია და ერთი ფილოსოფიის, ერთი ნაშრომი მაინც კონდეთ წაკითხული. ეგ რა თქმა უნდა, მათ ძალებს აღემატება, მაგრამ დებილებიც არ უნდა იყოთ, მეგობრებო, რა.